აი რას ნიშნავს ფილტრების გაცივება. ნემსები, წამლები, რავი, ამ ზაფხულში ძალიან სერიოზულად გავცივდი. აცხა პოსტი დავდები Facebook-ზე და ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, ბევრი ადამიანი ძმაო, რაით დაგეხმარო, რამე ხომ არა საჭირო, ფული თუ გჭირდება, წამალი თუ გჭირდება ნებისმიერ დროს დამირეკე, შემეხმიანე ხომ იცი პრობლემა რა გაქვს იგი აგი. ყველას მინდა რომ გითხრათ დიდი მადლობა, სულ აბსოლუტურად ყველას. <laughs> ერთმა ადამიანმა, ჩემმა სიძემ. <laughs> ანუ არაფერი არ მომწერა, არც დამირეკა, არც არაფერი, პროსტა გამოხატა მისი აზრი ჩემ გაცივებაზე. აი ამ ადამიანმა. ამ ადამიანმა პროსტა აი ნახეთ. აი აგერ აქ ახლა დავდებ აგერ აქანაირ. პროსტა. აი რას ნიშნავს სიძე? ამ ფერები არიან ყველა სიძე. <laughs> აბა რას ფიქრობთ ამაზე დამიწერეთ კომენტარი. ვის ყავს კიდევ აგერ ამ ფერი სიძე?